რუსთავის ეკოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით რუსთავის მერია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და შვედეთის განვითარების სააგენტოსთან ერთად რუსთავის ჭალის ტყის სტრატეგიული განვითარების დოკუმენტის შექმნაზე მუშაობს. Документи, რომელიც ქალაქის ეკოსისტემის გაუმჯობესების მიზნით იქმნება, რუსთავის მოსახლეობის ჩართულობით უნდა შემუშავდეს და ის რუსთავის მერიისა და ევროპის საბჭოს ერთობლივი პროექტის მოქალაქეთა ასამბლეის მთავარი განსახილველი თემაცაა. ჩვენ ჩართული ვართ როგორც ჯგუფის წევრები, რომელიც ფიქრობს, რომ ჭალის ტყეს შეიძლება ჰქონდეს რეკრეაციულთან ერთად საგანმანათლებლო დანიშნულება, ამიტომ განხილვის პროცესში ვწყებულობთ მონაწილეობას, რომ მთლიანობაში შემუშავდეს ერთიანი განვითარების სტრატეგია. ჩვენი ამოცანაა, რომ გავითვალისწინოთ მაქსიმალურად ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებები, დამოკიდებულება ამ ტერიტორიის განვითარების მიმართ.